thing you say with a smile. Wave goodbye, hello. There's a look in your eye. Backwards, back it down the drive. Curtains in the window, wave goodbye. Curtains in the window, wave goodbye. Hello, there's a look in your eyes. And your crazy smile. When did that start? Ragami Khulitsak. მინდა კლის პირას ვიდგე და ჭავის ხანაში მოთამაშე ბავშვებს მფრთხილდებოდა. არ დამითვლა რამდენი წელი უკვე ამბობს ჯერომ სელინჯერის გმირი ჰოლდენ კოლფელი. ამბობს და უსმენ, კითხულობ, რა გასაკვირიც არ უნდა იყოს ამ 17 წლის ბიჭის ნათქვამს. წარუმატებელი ლუზერი, ხშირად გადააწყდებით მასზე ამგვარ შეფასებებს, განსაკუთრებით დღეს, ჩვენს ეპოქაში. მაგრამ ეგ არ არის ჰოლდენი. ლუზერი წარმატებას ადევნებული ადამიანია, ვინც ხელმოცარული, გაწმილებული დარჩა. ჰოლდენს ეგ ამბები ფეხებზე კიდია. კარგა მწარე, დამცინავი სიტყვითაც მოიხსენიებს ხოლმე წარმატებულთა ფერხულში ჩაბულ ხალხს, მათ ყოფას. ცუცი ზმარშიც არ უნდა მსგავსი ცხოვრება. ასეც ეუბნება სალის, გოგოს, რისაც აქედან მოხევას, შორს გაქცევას და თავისუფალ, ლაღ ცხოვრებას სთავაზობს. ოღონდ ახლავე უნდა წავიდე. სალი უნივერსიტეტის დამთავრებას, სამსახურის პოვნას ითხოვს. სწორედ ეს არ უნდა ჰოლდენს. ფულს და სამსახურს გამოკიდებული ცხოვრება, რომელიც ყველაფერს წაშლის ჩვენ შორის, სალი. ში კაც მარცის რა როგორ გამოვა და რა მოხდება. იმიტომ რომ ეს ცხოვრება ხომ სამართლიანი თამაშია, როგორც მოხუცი პროფესორი სპენსერი უხსნის. და ამ თამაშს მართლაც თავისი კანონები აქვს. კოლფილდ თუ დაახანება, გვიანი იქნება უკან მოხება. აქ იუხატავს მომავლის საფრთხეს ყოფილი ლექტორი ანტოლინი. 30 წელს მიტანებული ჰოლდენი, რომელიმე ბარის მუდმივი კლიენტი იქნება. გაბოროტებული და გალოთებული. ან რომელიმე კანტორაში იმუშავებს და სკრეპებს დაუშვებს ხოლმე სტენოგრაფისტ ქალს, რომელმაც სათანადოდ ვერ გაართვა თავის საქმეს. მოკლედ შავმომავალს უქადის, რადგან უფსკრულში მიექანება კოლფილდი, უძირო უფსკრულში. მაგრამ მომავალი არ ადარდებს მას. მხოლოდ ერთხელ წაიოცნებებს, როგორ წავა სადმე დასავლეთში, სადაც ყრუმუნჯად გაასაგებს თავს, რომ ამ მაზალო ხალხთან რაც შეიძლება ნაკლები ურთიერთობა ჰქონდეს. იმუშავებს უბრალო, ბენზინ გასამართ სადგურზე. ცოტაოდენი ფულით ტყის პირას სახს აიშენებს. თუ გაუმართლა, ვინმე ლამაზ ყრუმუნჯ გოგოსაც შეხვდება და ცოლად მოიყვანს. ეს ისე, მომავლით რომ აშენებენ, მაშინ მოიფიქრებს. არ უყვარს უფროსები. არა, განაუფროსები არ უყვარს. უბრალოდ მათთან ურთიერთობა და მათი იდიოტური ქცევები და საუბრები აღიზიანებს. ვიძმაკაცებ იმასთან, ალბათ არაკი არა ვერ. კოლფილდი არ არის საძმაკაცო ტიპი, არც დებს ამაზე თავს. რაღაცას გამოგიჩხრექს ისეც, რის გამოც დაქცინებს. ეგეც უბოროტოდ, ნაღდათ უბოროტოდ. იქნებ თავდაცვა ამისი, არ ვიცი. ფაქტია მხოლოდ ბავშვებთან გამოზდის კარგი ურთიერთობა. რატომ კითხულობენ დღესაც? ფალშს კლავს. სიაბანძე რეაგირებს ძალიან ზუსტად. გრძნობს და ეგრევე წინა პლანზე გამოაქვს.
ჩასაფრენულიც კი არის. ეს მკითხველს მოსწონს. ალბათ ყველაზე მეტად ამიტომ კითხულობენ და უყვართ ჰოლდენ კოლფილდი. და რა საკვირველია, ბავშვობასთან კავშირის გამო, რომელიც ძნელია. არ არის უცბად მოვარდნილი ნოსტალგიური განწყობა საბავშვო ბახთან ჩავლისას განცდილ. მყარი, ძლიერი ურთიერთობა, რომლის მორღვევისაც ეშინია. თავისი უმცროსი დაიკოს, ფიბის გაზრდის, შეცვლისაც ეშინია. მარადიული, მუდმივი უნდა იპოვოს იქ, ბავშვობაში, ბავშვებთან. არა და შიგადაში კარგა უფროსია. ვაგონში სერიოზული ფლირტი შეკავს ასაკოვან ქალთან. მერე სასტუმრო საცეკვაო დარბაში, სამშტერ გოგონასთან, ხოშიანად გამოზდის ამბავი. ერთ-ერთი მართლა მაგრად ცეკვავს, ისე რომ შეიძლება შეგიყვარდეს. მაგრამ შტერია. ტაქსისტებთან ცდილობს დიდობას, სასმელზე ეპატიჟება, თუმცა თითქმის არცეთ ბარში არ უსხამენ და კოკა-კოლათი იგლიჯება. ხედავენ რომ ღლაპია, მაღალი ღლაპი, რომელიც დიდობს. კოლფილდი არ ჩხუბობს, იკბინება უნებლიეთ. რა დღეში ყავს თავისი ჯგუფელები, საწყალი ბინძური რობერტ ეკლი, რომლის არაჰიგიენურობამ უკვე ნერვები მომიშალა. დასცინის, მაგრამ ეცოდება. ახვალი სტრედლეიდერი, წარმატებულთა კლასის წარმომადგენელი. მასაც სხვადასხვა თვისებებთან ერთად ბინძური საპარსი გამოუჩხრიკა. აი ვინ არ უყვარს. უფრო სწორედ მას შემდეგ შეძულდება, რაც გაიგებს, რომ ჯინ გალაჰერთან მიდის პაემანზე. თორემ იქამდე საკურსოს დაწერასაც დაპირდება. რადგან წერა გამოსდის, სტრედლეიდერს კი ნიშანი სჭირდება. რამე ოთახი ან სახლი, მოკლედ რამე აღმიწერეო. თხოვს თუ შეუკვეთავ სტრედლეიდერი, რომელიც თან იპარსავს თავისი ჟანგიანი სამართლებლით და პაემანისთვის ემზადება. არა, სტრედლეიდერს იუმორიზმობა აქვს და საერთოდ არ აუშავს სხვებთან შედარებით. მაგრამ ეს იქამდე, ვიდრე კოლფილდი პაემანის შესახებ გაიგებს. ჯინ გალაჰერი, მისი ბავშვობის გოგო, რომელსაც შაშის თამაშისას დამკაში გასული ქვების უკანა რიგში ჩამწკრივება უყვარდა და შემდეგ აღარ ატოკებდა მათ. კოლფილდი არ დასცინოდა ამის გამო. საერთოდ უყვარდა გოგოების გაბრაზებას ტირილამდე, მაგრამ ჯეინის არა. სწორედ შაშის თამაშისას აკოცა, ისიც სხვანაირად. ჯეიმს მამინაცვალმა აწყენინა, გოგო ჩუმათიჯდა. ქვებს იყო ჩაშტერებული, თითქოს ახალ სვლას ფიქრობს. მაგრამ სათამაშო დაფაზე ცრემლი დავარდა, რომელიც თითით გადაწმინდა. მერე კი ატირდა, მართლა ატირდა. და კოლფილდი ვერც მიხვდა, როგორ დაუწყო კოცნა. კოცნიდა ტუჩებში, თვალებში, შუბლზე, წარბებზე. ო, კოლფილდი მშიშარა, როგორც თვითონ ამბობს. უსუსურია უნეტეს წილად და არც მაღლავს ამას. მაგრამ აქ გლიჯავს სტრედლეიდერს. გაილახება თუ ჩგაუსკდება, მაგრამ გლიჯავს. იქამდე კი ვედრე სტრედლეიდერი ჯეინთან ერთად სადაც სეირნებს, კოლფილდი დაუწერს თემას. მისი გარდაცვლილი ძმის, ალის ბეისბოლის ხელთათმანის შესახებ, რომელიც იმას საყვარელ ლექსებით ჰქონდა აჭრელებული. ხელის გულზე, გვერდებზე, წვანე მელნით ეწერა სტროფები და თამაშისას მოწყენელობის ჟამს კითხულობდა ხოლმე. იმ ღამით ტუჯგა ხეთქილი მოხევს სკოლიდან. დერეფანში შედგება. ნიუ-იორკში დოლარად ნაყიდ სანადირო ქუცს ჩამოიფხატავს უკუღმა და სიმწით თელხმაზე იყვირებს. ძილინებისა ახვრებო. პირველად არ მიდის სკოლიდან. მესამე სიცვლის. ამის წინა ექტონ ჰილი იყო. რაქნას ცუდად ხდება სიაბანზე, სიღალბეზე. ბრაზი აღჩობს ისე, რომ შეიძლება გაგიჟდეს. იქაური დირექტორი მისტერ ჰაასი. ასეთი საძაგელი მულიქნველი ცოტა უნახავს. საკვირაოდ ჩამოსულ მშობლებს ხელის ჩამორთმევით ესალმებოდა. მაგრამ ყველას ერთნაირად როდი. შედარებით უბრალო მშობლებს მხოლოდ ორთიც უწვდიდა, როდესაც მდიდრებს ხალიჩად ეფინებოდა. კიდევ ბევრი იყო სხვა რამეც, რაც ვერ მიიღო და წამოვიდა იქიდან. და საერთოდ დიდი ტყუილია, რომ სკოლებში მამაც და კეთილშობილ ახალგაზრდებს ჯეკავენ. ცოტა შეხვედრია ესეთი. ერთი, ორი და მორჩა. ისიც ისინი სკოლამდე ცეკეთები იყო.
ნიუ-იორკში აშკარად უფროსია. კარგად იცის ეს ქალაქი. ტაქსისტებს აბოლებს. ის საიზე სასტუმროში გაჩერება არ სურს, რადგან ინკოგნიტოდ მოგზაურობს. არ უნდა ნაცნობებს გადააწყდეს. შემთხვევით ხოველვე ტყვიან, რომელი ორკესტრი უკრავს დღეს ტაფტისთან ან ნიუ-იორკში. თითქმის ყველა მცოს ცენტრალ პარკის ტბის იხვებზე ეკითხება. ხომ არ გაუგიათ, როცა წყალი იყინება იხვებისადმი ფრენა. დაცინვა დღებულობა. არა დაახლობელს ეძებს, მე მგონი. მომავლიდან აქვს. ქვეცნობიერად გრძნობს. დაჭირდება ვინმე, მისთვის ძვირფასი რამეების ოდნავ მაინც რომ გაეგებოდეს. გაკვრით მაინც, თუნდაც უცხო. იქედან აქვს მოთხოვნილება, რომ შესაძლებელი იყოს ძალი მწერალთა. ვისი წიგნის წაკითხვისთანავე იოცნებ, რომ ეს მწერალი საუკეთესო მეგობრად გეგულებოდეს. და როცა მოინდომი, დაურეკავდა დაელაპარაკები. კოლფილდის საყვარელი მწერალი მისი უფროსი ძმა, დებე. მაგრამ დებე ჰოლივუდში გადავიდა და კინოსთვის წერს ახლა, რაც ძალიან არ მოსწონს ჰოლდეს. საერთოდ არ უყვარს სხვებისთვის საჩვენებლად რაიმის გაკეთება. პიანისტი რომ იყოს, სარდაფში ჩაიკეტებოდა და იქ შეუბერავდა თავისთვის. თორემ ამ დაქლევებული პუბლიკის აპლოდისმენტები რაში ჭირდება. ბოლოს იმასაც დარდობს, რომ ბევრს გაუზიარა თავისი განცდილი. მაგრამ რაქნას, ძალიან მოისაკრისებს ყველას, ვისზეც ყვება. სტრედლეიდერსაც, ეკლისაც, იმ საზღარ სვიჯინორ მორისსაც, რომელმაც ფული წაართვა და ხელი დაარტყა, იმასაც. ეგეთია. და მაინც რა არის მასში ასეთი, რომ ვინც წაიკითხა ყველა სითბოთი იხსენიებს. დავიჯერო ყველას ასე ესმის მისი. გონი ზემოთ ჩამოთვლილი თვისებების გარდა, იმიტომ მოსწონთ კოლფილდი, რომ ის საფრთხეს არ წარმოადგენს მათთვის. იყოს გაატრაკოს თავისთვის, თამაშის წესებს მაინც ვერ შეცვლის. არადა ცვლის, კარგი წამკითხავი მიხვდება. მისთვის არ აქვს მნიშვნელობა გაუგებენ თუ არა. არ იპრანჭება, ეგეთია. საკუთარ თავში ძლიერად ებრძვის სიყალბეს, კარგად გამოზდის. რა არ არის მისთვის სულ ერთი და ბავშვებთან ურთიერთობა. იქ იკარგება მისი ცინიზმი, აგდებული დამოკიდებულება. ძალიან სერიოზული ხდება და ყურადღებიანი. მათი აზრი აინტერესებს. ფიბისთან, ერთადერთ ადამიანთან იმართლებს თავს მონდომებით. როდესაც ფიბი დაამუნათებს, რომ მას საერთოდ არაფერი არ მოსწონს. როგორ არ მოსწონს? აბათქვას რა, რა და ეჭედება. უცბად ვერ იხსენებს. მე აგონდება სადგურზე გაცნობილი ორი მონაზონი, განსაკუთრებით ერთ-ერთი, რკინის ათვალიანი. ჯეიმს კასრილი აგონდება, ვაჟკაცი პატარა ბიჭი, რომელსაც უკან არ მიაქვს თავისი სიტყვა და შეურაცხყოფას ვერ შეგუებული ფანჯრიდან ხტება. ალი ახსენდება, მეც ვერ იხსენებს. აი ეს მოსწონს ფიბი, ახლა შენთან ერთად ჩამქრალ ოთახში ჯდომა და საუბარი. შენის ლოკინის მოსმენა მოსწონს, რომელიც ერთმა გოგომ გასწავლა, ფილის მარგულისმა, მაგრად გამოგდის. შენი ბლოკნოტის თვალიერება სიამონებს, ახალი სახელი რომ დაიმატე, ფიბი უოზერფილდ კოლფილდი. ეი, უოზერფილდ, კარგი, ნუ მებუტები, არ მომკლავს მამა სკოლიდან წამოსვლის გამო. ფიბი ნაგროვებ $8 და 85 ცენტს, არა ბოდიში, 65 ცენტს აძლევს დასავლეთში გასაქცევად. ბევრი შემოეხარჯა ამ დღეებში. აი რე ჰოლდენ. კოლფილდი ამაზე ატირდება და ეს მოსწონს. ბავშვებთან კავშირი მოსწონს. ტროტუარიდან სავალგზაზე გადმოსულ ბიჭს მიუახლოვდება, რათა გაიგონოს რაზმღერის თავისთვის. მშობლები ბავშვ ყურადღებას არ აქცევენ. ბიჭი თავჩაღუნული მიდის. მანქანების ხმაურს, პიპინს, ყურადღებას არ აქცევს და ღიღინებს. თუ კი ვინმე სიჭერდი საღამოთი ჭვავებში. აი კიდე მე ეს სიმღერა. ფიბიმ შეუსწორა. ეგრე კი არ არის, თუ კი ვინმე ვინმეს ეძახდა საღამოთი ჭვავებში. მართალია ფიბი, მაგრამ ჰოლდენს ასე უფრო მოსწონს. კარგი, ნუ გასაყვედურობს სკოლის მიტოვების გამო, ის მაინც. უთხრას ფიბის მართალის იკეთება უნდა ამ ქვეყნად. დიდი მინდორი წარმოუდგენია კლდის პირას, სადაც ათასობით ბავშვი თამაშობს ჭვავებში. მის გარდა უფროსი არავინ არ არის ირგვლივ და თუ კი რომელიმე პატარა უყურადღებო თუ ფსკლისკენ გაიქცევა, იგი მათ იჭერს, რომ არ გადავარდნენ.
აი ეს უნდა ჰოლდენ კოლფილდს. იდგეს კლის პირას ჭავებში და ბავშვებს უფრთხილდებოდეს. There's a look in your eyes.